Гаме музеумში გრძელდება პანდემიის გამო წელს პროექტი განსხვავებულ ფორმატში იქნება წარმოდგენილი. Დამთვალიერებელს სხვადასხვა მუზეუმში ვიდეო ტურების საშუალებით შეეძლება მოხვედრა და სხვადასხვა ტიპის ექსპოზიციასაც გაეცნობა. Მსურველებს ქვეყნის 53 მუზეუმი უმასპინძლებს. Პროექტი დღეს ღამით იწყება და 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. Марика Шаликашвили გიამბობთ. Традиция, რომელსაც საქართველო 2011 წლიდან შეუერთდა, გრძელდება. 14 ноябрьდან როგორც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, ისე საქართველოში ღამე მუზეუმში ჩატარდება. COVID-19 პანდემიის გამო დამთვალიერებელს მუზეუმების მიერ წარმოდგენილი ექსპოზიციების დათვალიერება ვიდეო ტურების საშუალებით მოუწევს. Საქართველოს ეროვნული მუზეუმი წარმოგიდგენთ ნინო დათუნაშვილის ლექციას საქართველოში მეფეთ კურთხევის რიტუალის შესახებ და ვიდეო ტურს ბოლნისის მუზეუმში, სადაც წარმოდგენილი იქნება მე-19-მე-20 საუკუნეებში საქართველოში მოღვაწე გერმანელი მხატვრების ნამუშევრები. Ам суратებზე ძირითადად ასახული გახლავთ კავკასიისა და საქართველოს მაშინდელი ისტორიული რეალობა. ტიპაჟები, ეს იქნება პეიზაჟი თუ ჩვეულებრივი პოპის ამსახველი სცენები. Საქართველოს ხელოვნების სასახლე პროექტის ფარგლებში საკუთარ Facebook გვერდზე წარმოგიდგენთ გიორგი კალანდიას მეგზურობით მუზეუმის ვიდეო ტურს, ირინა შტენბერგის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველ გამოფენას და ინგლისურ ენაზე ექსპოზიციას სახელწოდებით „ქსოვილები საქართველოდან“. Ეს იქნება 3 მინიფილმი ხელოვნების სასახლის შესახებ, თავად ირინა შტენბერგის გამოფენაზე, რომელიც ჩვენ მოვამზადეთ ვირტუალურად და ასევე იქნება უცხოელი მაყურებლისათვის, ეს არის ძალიან საინტერესო ფილმი ქართული ქსოვილის შესახებ. Георгий Леонидзис სახელობის ქართული ლიტერატურის მუზეუმი მიხეილ ჯავახიშვილის დაბადებიდან 140 წლის თავისადმი მიძღვნილ საიუბილეო ვირტუალურ გამოფენას წარმოგიდგენთ, სადაც ნახავთ როგორც ფოტოებს, ისე ორიგინალურ ტექსტებს მიხეილ ჯავახიშვილის ცხოვრებისა და შემოქმედების შესახებ. ჩვენ გავაკეთეთ ჩვენი კონვენციური გამოფენა, როგორც ჩვეულებრივ დროს ვაკეთებთ ხოლმე, რომელიც ეძღვნება მიხეილ ჯავახიშვილს, მოგახსენებათ, რომ მისი საიუბილეო წელია, მისი ბიოგრაფიის უცნობი თუ ნაცნობი ფურცლების წარმოდგენა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გავაკეთეთ პატარა ვიდეოს, რომელიც იქნება ძირითადად დამყარებული დავით გასრაძის ინტერვიუზე მასთან. საქართველოში მსოფლიო პანდემიის დროს ორი მუზეუმი გაიხსნა. მათ შორის ვანის მუზეუმი, სადაც სპეციალისტების თქმით თანამედროვე საგამოფენო სივრცისთვის საჭირო პირობები აღარ იყო. დღეს კი მუზეუმს აქვს ევროპული სტანდარტების შესაბამისი ნაგებობა, სადაც წარმოდგენილია როგორც ვანში დაცული ძველი კოლექციები, ასევე კოლექციები ეროვნული მუზეუმის ფონდებიდან და ახალი ექსპონატები. 21 ივლისს კი საზეიმოდ გაიხსნა ბოლნისის ახალი მუზეუმი, რომელიც ყველა საერთაშორისო სტანდარტს აკმაყოფილებს და სადაც მუდმივ მოქმედ გამოფენასთან ერთად რამდენიმე საგამოფენო სივრცეში საინტერესო ექსპოზიციები იგეგმება. ეს გახლავთ რეგიონალური მუზეუმის, მე ვიტყოდი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მაგალითი, სადაც ჩვენ მოუძევნეთ, მე ვფიქრობ, ბალანსი და შეიძლება მოუყვეთ როგორც ბუნებრივ ისტორიას, ბუნების ისტორიაზე, ისე კულტურაზე, არქეოლოგია და ასე შემდეგ. და ამასთან ერთად არის, ეს არის მნიშვნელოვანი სამეცნიერო და საგანმანათლებლო ცენტრი. ჩვენმა მუზეუმებმა მოახერხეს ის, რომ აი ამ პერიოდისთვის მათ ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო პროგრამა მოამზადეს საზოგადოებისათვის, რომელიც ხელმისაწვდომია ჩვენს ვებგვერდზე და დეტალური პროგრამა თავისი ბმულებით არის მითითებული. პროექტი ღამე მუზეუმში, რომელიც 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება, საქართველოს მასშტაბით მონაწილეობას 53 მუზეუმი მიიღებს.